Ramdeni metodis imokteshe sadrebla baram shamosuli qavit imotakhshi sadats ukve gaimarta shekhvedra Meliasa da Guaramias gundebshoris kon katshi khedavt akhla politikul liderebs da akhlobis 10 tsutshia savaraudot daiqeba preskonferentsia da kvekneba shesadzrebloba movisminot da ofitsialuri ganatskhadi nakhot tu rogori aris Nika Meliasi da Nika Guaramiasi kon khedavt mati gundis tsevrebs tu rogor gamoiqureba is adgili romelis sadats miiges es gadatsqvetileba didi ertobis shesakheb Politikul partiyas ekhmeba chveni informatsiit akhali da mati sarchono nomer ikneba 4 katshi khedavt Nika Melias Nika Guaramias isini mati logos sferebshi arian gamoqobilebi sul chota khanshi vnakhavt ofitsialur ganatskhats manamde getqvit rom chven randomime tsotis khonda shesadzlebloba rom gadagvego is kadrebi samushao protsesi ra vitareba iqo dges ai am adgilas da musminet Nika Melias aseve Nika Guaramias faktkes rom sami თვის განმავლობაში მიმდინარეობდა მოლაპარაკებები და საბოლოო ჯამში, საბოლოო სათქმელი სწორედ აი ამ ადამიანებმა უნდა თქვან და სულ ცოტა ხანში ვნახავთ როგორი იქნება მათი პოლიტიკური განაცხადი. ახლა ჩვენ შეგვიძლია რომ მცირე ფრაგმენტი მოვისმინოთ შეხვედრიდან, რა იყო Nika Melias და Nika Guaramias მთავარი სათქმელები დღეს. არა, 10000-ობით ძალიან აქტიური ამორჩეველი. სხვადასხვა გემოვნების დღემდე ელოდება დღევანდელ საბოლოო გადაწყვეტილებას. შესაძლებელია ეს ყველაფერი უკვე ადგილ პროგნოზირებადია მასვისაც თუ რა იქნება გამოცხადებული, მაგრამ მან არის საბოლოოდ გადაწყვეტილება ცნობილი, ბუნებრივია ეს მოლოდინი მათ დიდი აღდის სამი თვე მიმდინარეობდა პრაქტიკულად საუბრები, მოლაპარაკებები. ჩვენი თვითმიზანი არ ყოფილა ერთობა, ადამიანური ურთიერთობა, მეგობრული ურთიერთობა ისედაც ჰქონდა და გეკნებოდა, უბრალოდ გამოვდიოდით იმ მდგომარეობიდან, რომელიც ქვეყანაშია შექმნილი და გვინდოდა დავწუნებულიყავით, რომ ჩვენს ორი გუნდის გაერთიანებას ექნებოდა დანამდვილებით, სინერგია და დანამდვილებით ექნებოდა არ ვიცი, ოქროს გასაღები იმ მძიმე დეპრესიული ფონის ნიჰილიზმის გარღვევისა. დღეს თუ რამე არის დასამარცხებელი, არის ნიჰილიზმი, დასამარცხებელი ჭირდება გამარჯვების რწმენა პირველ რიგში აქ ვინც ვართ და აქტიურად ვინც ვიგრძნობთ საარჩევნო კამპანიაში ჩართულები, მათ დავიჯეროთ, რომ გამარჯვება შესაძლებელი არის. ჩვენ გვჭირდება გამარჯვება, ჩვენ გვჭირდება ცვლილებები, ჩვენ გვჭირდება ახალი საქართველო. ამიტომ გადაწყვეტილება კიდევ ერთხელ ვამბობ, არის ფრენზე. აქ შეიძლება ლიდერება თორინიკას განას ახლა, მაგრამ ეს არ არის ლიდერის მაგალითი. ჩვენი პარტია თუ გავერთიანდებით, ეს იქნება ჩვენი ყველაზე პარტია. გადაწყვეტილება საბოლოო არის ფრენზე. თქვენ კაცი ხედავთ, რომ სწორედ ამ წუთებში მოხდა პრეზენტაცია Nika Melias და Nika Guaramias პარტიის. მათ არჩევანი გააკეთეს, პარტია სახელი ერქმევა ახალი და მათი ნომერი იქნება 4. თქვენ ხედავთ აი ოვაციებს, თუ როგორ ხვდებიან მათი გუნდის წევრები ამ გადაწყვეტილებას და შეგვიძლია მოვუსმინოთ ახლა რა თქვის Nika Guaramia. ჩვენი პარტია არის ახალი. ჩვენ ვართ ერთად, ჩვენ ვიბრძვით საქართველოში ახალი გზებით ცვლილებებისთვის. ჩვენ შევცვლით, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ბრძოლა, ჩვენ ვიცით რა ფასი აქვს მოუსყიდაობას, ჩვენ ვიცით რა ფასი აქვს სამშობლოს მსახურებას, ჩვენ ვიცით როგორ დავძლიოთ სირთულეები და როგორ ვუპასუხოთ გამოწვევებს. ჩვენ ეს ვიცით, ჩვენ შევცვლით, მაგრამ ჩვენ ასევე ვიცით როგორ ვმართოთ. Და ჩვენ გავაგრძელებთ ამ ქვეყნის ისტორიას წარმატებული ხელისუფლებით, წარმატებული ნაბიჯებით და ევროინტეგრაციით. ეს არის ჩვენი გადაწყვეტილება, ეს არის ჩვენი ამოცანა, ეს არის ჩვენი მიზანი და ჩვენ ამ მიზანს თქვენთან ერთად მივაღწევთ აუცილებლად. ჩვენი ფერია მწვანე, ეს არის სიახლის ახალი დასაწყისის ფერი. ჩვენი ფერია ნარინჯისფერი, ეს არ არის მხოლოდ მელისფერი, ეს რა თქმა უნდა ამისიც, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არის ენერგიის, დაუცხრომელი ენერგიის, წინსვლის და იმედისფერი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის მთავარი ჩვენი ფასეულობები და თეთრთან ერთად, რომელიც სისუფთავის, მოუსყიდაობის და ბედნიერების ფერია, ჩვენ ვფიქრობთ, რომ
გავალთ წინ. ეს არის ჩვენი სიმბოლოები. ეს არის ჩვენი წინმიმართული ის არის, რომელიც სწრაფი გადახოვის ის არია სტილიზებული, ეს არის სწრაფად მოძრაობა წინ ამ დაპაუზებულ ქვეყანაში. ქვეყანაში სადაც მხოლოდ წარსულზე ლაპარაკობენ. Მე ვფიქრობ, რომ ეს არის მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი განაცხადი. ჩვენ ვივლით მხოლოდ წინ, ჩვენ არ გავიხედავთ უკან და ჩვენ მივახწევთ წარმატებას. Არა ჩვენთვის პირველ რიგში, არამედ ჩვენი ქვეყნისთვის. ეს არ არის პარტიის პრეზენტაცია. ეს არის ჩვენი გადაწყვეტილება, რომ დავიწყოთ ერთად. დავიწყოთ სიახლით, დავიწყოთ შემდგომი გაერთიანებების სურვილით და მე გულმხურვალე მომხრე ვარ დიდი გაერთიანებების. მე ნებისმიერი რამის დათმობისთვის ვარ თანახმა გამარჯვების სანაცვლოდ. მაგრამ ეს ვერ იქნება მხოლოდ ჩვენი ინიციატივა. ჩვენ არ მოგიწოდებთ არავის, რომ შემოგვიერთდეთ. ჩვენ გთავაზობთ გავერთიანდეთ. მე არ ვარ შემოერთებისტი, მე გაერთიანებისტი ვარ და ამას გთავაზობთ. ჩვენ უნდა დავამარცხოთ პირველ რიგში საკუთარი თავი ჩვენს ამბიციებში, საკუთარი თავის მოწონება მთელ ამ პროცესში და მხოლოდ ამის შემდეგ, გაერთიანების შემდეგ ჩვენ შევძლებთ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის დამარცხებას და საქართველოს წაყვანას, როგორც ნიკა ამბობს, წინ მომავლისკენ. არანაირი წარსული, საუბარი მხოლოდ მომავალზე და ჩვენს წარმატებებზე. და ის, რაც ჩვენს ლოგოში ნიკას მხარის მიერ არის წარმოდგენილი და უკვე ჩვენ მხარეები აღარ ვართ, ჩვენ ერთად ვართ, მაგრამ ეს ლოგო ძალიან კარგად აჩვენებს ჩვენს გაერთიანებას, ჰარმონიულ და სინქრონულ მოქმედებას. ერთ-ერთი მთავარი, რაც ჩვენ გვაქვს, ეს არის ნომერი 4, რომელიც ხდება ახალი სიმბოლო, ახალი ნომერი გამარჯვების, ახალი ნომერი წარმატების, ახალი ნომერი უკანდახევაზე უარის, ახალი ნომერი კვალიფიციური შეთავაზებების შინაარსზე ლაპარაკის, ახალი ნომერი, რომელიც მიდის წინ მომავლისკენ. და კაცი, რომელიც ამ სიტყვების ავტორია, ნიკა მელია. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ნიკა, მოგესალმები, მოგესალმები მაყურებლებს. დღეს ჩვენ ვამბობთ და ვადასტურებთ, რომ შედგა ერთობა. შედგა ერთობა ადამიანებისა, რომლებსაც პირველ რიგში გვაერთიანებს მომავალი. დიახას პირველ რიგში გვაერთიანებს მომავალი და მომავალია ჩვენი საერთო მიზანი. გამარჯვება ჩვენი საერთო მიზანი და არა შურისძიება. სიახლე არის ჩვენი მიზანი. ახლის მოპოვება ჩვენი მიზანი და არა წარსულთან ანგარის სწორება. რთული იყო ეს გზა. კუთხოთ რთული იყო ეს გზა და ვის ჩართული იყო ამ პროცესში, ის თქვენისთვის შესაძლებლობას არ მოსცეს. სამი თვის განმავლობაში გრძელდებოდა ეს პროცესი. ყოფილიყავით ერთი საარჩევნო სუბიექტი, ყოფილიყავით ერთი გუნდი, გარდა მეგობრებისა ყოფილიყავით ერთი საარჩევნო ელექტორალური სუბიექტი თუ არა? და რითი მიხედვანეთ? მიხედვანეთ პირველ რიგში ორი გუნდის ინტერესით. მიხედვანეთ ათობით ათასი აქტიური ამორჩევლის ინტერესით. დიახაც, შემთხვევით ავსაუბროთ ბებს მომავალზე. ვინაიდან მომავალი არის ის, რაც ჭირდება დღეს ჩვენს ქვეყანას, ჩვენ შვილებს და უფროსთაობის წარმომადგენლებს. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ არ უნდა ვისაუბროთ სხვადასხვა საკითხებზე, რა თქმა უნდა, მაგრამ პირველ რიგში ალბათ ახლაც მოლოდინი არის შესაძლოა ბებში, რომ მე უნდა ვისაუბრო გავიგზაზე წარსულ წარმატებებსა და წარუმატებლობებზე, მაგრამ მე სურს ვისაუბრო გაცილებით მეტი იმ საინტერესო საკითხებზე, რომელსაც ქვია ხალხის ინტერესი და აქედან მინდა ამოვიდე. მე ვჯერა, რომ გამარჯვების რწმენა, რომელიც შესაძლოა დღეს ბევრს აკლია, და აკლია არამხოლოდ უბრალოდ ამორჩევლებს, აკლია არაუბრალოდ ხალხს, მათ შორის არც თუ ისე ცოტა იმ ადამიანს, რომელიც აქტიურად არის ჩართული პოლიტიკურ ოპოზიციურ მოძრაობაში. და ეს ერთობა, მე დარწმუნებული ვარ, მოიტანს ნიჰილიზმის
გამარცხებას და გამარჯვების ბაცილის შეტანას ყველა ოჯახში, ყველა ქალაქში და ყველა დაბაში. ეს ის არის, რაც სჭირდება ჩვენს მომავალს და შესაბამისად მომავალი არის ჩვენს ხელ. საკუთარი ბედის ჭედლები ვართ ჩვენ. მე ახლა როდესაც საუბრობ, წარმოვადგენ ათობით ათას თანამებრძოლს. იმ თანამებრძოლებს წარმოვადგენ, რომელსაც ჯეროდათ და ჯერად, რომ მნიშვნელოვანი არის მანკიერი რეჟიმის დასამარცხებლად არა ფული, არამედ პირველ რიგში ღირსება და სიმართლე. რომელსაც ჯეროდათ და ჯერად, რომ მორალური უპირატესობა მნიშვნელოვანია მანკიერი რეჟიმის დასამარცხებლად. რომელსაც ჯეროდათ და ჯერად, რომ ერთობაში არის გამოცვალი სწორი ღირებულებით ერთობაში. და მე დაწუნებული ვარ, დაკვეთა, რომელიც დღეს საზოგადოებაში არის, ამ დაკვეთას ჩვენ პასუხობთ დღეს. დღეს ჩვენ აქ შევიკრიბეთ ძალიან ვიწრო წრეში. ეს არ არის, როგორც ნიკან აღნიშნა, პარტიული ყრილობა. სულ ცოტა ხანში ჩვენ მექნება სადაფუძნებლო პარტიული ყრილობა და ის გამოჩნდება კიდევ უფრო მკაფიოდ, თუ რამდენი ადამიანი არის მზად იბრძოლოს სიმართლითა და ღირსებით. ჩვენ ბრძოლას, ჩვენ გამარჯვების რწმენას აქვს კონკრეტული სახელი ამიერიდან და ეს სახელი არის ახალი. ჩვენს მზას წინ მომავლისკენ აქვს კონკრეტული სიმბოლო და ეს სიმბოლო არის ნომერი 4. მე დარწმუნებული ვარ, რომ ნომერ 4-ს შემოხაზავს ასობით ათასი საქართველოს მოქალაქე, განსხვავებული საქართველოს მოქალაქე, განსხვავებული პოლიტიკური გემოვნების საქართველოს მოქალაქე, რომლებიც შესაძლოა წინა არჩევნებზე ხელისუფლებასაც კი აძლევდნენ ხმას. ჩვენ არ ვმუშაობთ ერთ ან ორ კონკრეტულ ელექტორალურ ველზე. დღეს საუბარია სხვადასხვა მედია საშუალებებში, რა ტიპის პარტია ყალიბდება. პარტია ყალიბდება იმ დაგვარი, სადაც ძალიან ბევრმა განსხვავებულმა ადამიანმა უნდა იპოვოს საკუთარი პოლიტიკური ნავსაყუდელი, რომელიც უზრუნველყოფს ეკონომიკურ კეთილდღეობას მათთვის. და ეს უზრუნველყოფა სხვადასხვა ტიპის კეთილდღეობისა, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, რწმენაზე იქნება დამოკიდებული. არ არსებობს პოლიტიკური პარტია, პოლიტიკური ლიდერი, რომელიც არ იტყვის, რომ მე ამას გავაკეთებ, მე შემიძლია გავაკეთო. არ არსებობს არც ერთი საარჩევნო კამპანია, სადაც ეს არ ითქმება. მაგრამ მე მიმაჩნია, რომ დღეს როგორც არასოდეს საზოგადოებას, პოლიტიკურ ცხოვრებას სჭირდება სუფთა რეპუტაცია და სჭირდება კომპეტენცია, სჭირდება გამბედაობა, სჭირდება ახლებური მიდგომა. და ეს ყველაფერი ამ გუნდში იქნება თავმოყრილი. სამწუხაროდ, დღეს პოლიტიკაში შეიკრა მანკიერი წრე და ამ მანკიერმა წრემ ჩაკეტა პოლიტიკური სპექტრის დიდი ნაწილი და ამ ჩაკეტილობამ გამოიწვია ურთიერთბრალდებები, ურთიერთუნდობლობა. აქედან გამომდინარე კიდევ უფრო მძიმე გვერდითი ეფექტი არის სახეზე, როდესაც ხალხს პრაქტიკულად მოწყვით და ერთმანეთში ვსაუბროთ მხოლოდ და მხოლოდ. მე მიმაჩნია, რომ დღევანდელი დღე იქნება ამ მოჯადოებული წრის გარღვევა და ნომერი 4 და პარტია ახალი აუცილებლად მოხსნის ქართულ პოლიტიკურ ცხოვრებას, პოლიტიკურ ჯადოს. დიდი მადლობა ხარდაჭერისთვის, დიდი მადლობა გვერდში დგომისთვის. აქ არავინ არავის გვერდით არ დგას. ჩვენ ერთმანეთს ვუდგევართ გვერდში და მე მჯერა, რომ ყველაზე რთულ კომპლექსურ პრობლემას ხშირად აქვს მარტივი გამოსავალი. და ეს მარტივი გამოსავალი დღეს ჩვენ ვიპოვეთ და ეს მარტივი გამოსავალი ცოტა ხანში გადაიქცევა იმედად, მომავლის იმედად და გამარჯვების რწმენად. ჩვენ უნდა დავიჯეროთ პირველ რიგში ჩვენ თვითონ აქტიურმა ნაწილმა საზოგადოებისა, რომ გამარჯვება იქნება ხელისგაწვდომის მანძილზე და ამის შემდეგ მომავლის იმედი გადავცეთ და გაუწილდოთ სხვებს. ეს ჩვენ შეგვიძლია, ეს ჩვენ თითქმის გაგვიკეთებია არაერთხელ და სუბიექტური თუ ობიექტური მიზეზების გამო ძალიან ცოტა დაგვარდა გამარჯვებისთვის. ბევრი ხელშემშლელი ფაქტორი იყო, მაგრამ სრული სწორება მომავალზე და არა 24 საათი
წარსულზე მიმაჩნი არის ერთ-ერთი გამოსავალი. ჩვენ არ ვაკეთებთ წარსულზე შეფასებებს. ჩვენ გვაინტერესებს მომავლის მიღწევები და თუ კი რამით უნდა იყოს ეს გუნდი გამორჩეული და იყოს გამორჩეული მომავლის მიღწევები და მე მჯერა რომ ასობით ათასი ამორჩეველი ამ ჩვენს შრომას გუთფელ დამოკიდებულებას ახლებურ დამოკიდებულებას დაინახავს ხელშესახებად და ნომერი 4 26 ოქტომბერს შემოიხაზება ასობით ათასი. დიდი მადლობა ერთად ჩემში. ერთად შევცვლით, ეს იყო ბოლო სიტყვები, რომელიც მოვისმინეთ ნიკა გვარამიასკენ და როგორც ვიცი ნიკა გვარამიასკენ და როგორც ვიცი ხო დაიწყება კიდევ რამდენიმე მიმართვა იქნება. აქ შეკრებილი ადამიანები მიმართავენ ერთმანეთს, ისაუბრებენ საკუთარ გეგმებთან დაკავშირებით და აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ის, რომ ორი ნიკას ერთობა შედგა, ის რასაც გიყვებოდით პირველები უკვე დიდი ხნის განმავლობაში, შეიძლება ითქვას, რომ ორი ნიკა დღეიდან ახალი პარტიით ეცდებიან, რომ 2020 4 წელს მოიპოვონ გამარჯვება. ამბობენ, რომ მათი მთავარი სამიზნე არის ბიძინა ივანიშვილი და ერთად შეეცდებიან, რომ დაამარცხონ ოლიგარქიული რეჟიმი ქვეყანაში. ბუნებრივია, თქვენ ახედავთ, რომ ნიკა მელიამ წარადგინა გიორგი კირთაძე. გიორგი კირთაძე მიმართავს რამდენიმე წუთში უკვე აქ შეკრებილ ადამიანებს. ბუნებრივია, კეთდება პოლიტიკური შეფასებები. ქართული ოცნება არაკლებს ახალ პარტიას კრიტიკას. ამბობენ, რომ რაც არ უნდა მოხდეს, როგორც არ უნდა მოახდინონ პრეზენტაცია ნიკა მელიამ, ნიკა გვარამიამ საკუთარი პარტიების, ისინი არიან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები. ცდილობს ქართული ოცნება, რომ ყველა ახალი პარტია თუ ყველა ოპოზიციონერი ნაციონალად მონაწილეობს. ჩვენ ახლა შევძლებთ რომ და განცხადება უკეთდება ქართულ ოცნებაში ახალ პარტიასთან დაკავშირებით. წმენა იმისა, რომ ჩვენ შეგვიძლია ახალი სამართლიანი წესრიგი უზრუნველყოთ საქართველოში. Სწორედ ეს მგონია მე ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი. ჩვენ უნდა შევძლოთ და არჩევნებზე მათ შორის გამარჯვების ეიფორია და დამარცხების შიში გადავახოთ. უნდა იცოდეს ხელისუფლებიდან წასულმა რომ მელია, გვარამია, ხაზარაძე, გახარია არც მოღალატეს და უშვებს ხელისუფლებაში. არც განდგომი, ვითომ განდგომი ნაც ქართული საზოგადოება რამდენადაც არ უნდა დაიშალონ, რამდენადაც არ უნდა გაიშალონ, ისინი ცდილობენ ახლა იმ 20%-დან გარეთ გამოსვლას, რაც რეალურად ნაცმოძრაობის ხარდაჭერაა სამწუხაროდ ყველა ქვეყანაში და დანარჩენ 20%-ზე მუშაობას, მაგრამ ნაცი ნაცია, კაცი კაცია და ქალი ქალია. ესენი ვერ მიხვდნენ, რომ ეს ასეა. ორი ნიკა, ორი მამალი ნაცი და ერთიანდებიან ახალი ლოგოს, ახალი ნომრის ქვეშ და ერქმევათ ახალი ნაცები. ეს პირდაპირ უთხავს ჩემს ხაბეს. პირდაპირ უთხავს კარანოი ნაცებს, იმიტომ რომ მათი ხმამი აქვთ. ერთხო რაღაცა ვერ გაიყვეს და ამაზე საქმე. ეხლა მთავარი დეტალი რაც არის მან, ის არის რომ კეზერას ფულს ვინ მიითვისებს? ეს ხანოცარულები, ვინც არ უნდა რაც არ უნდა სახელი დაერქვა. ნაცები, ნეონაცები და ახალი ნაცები, ხო? მაინც იქნებიან სვალებელთა გილდიის ღირსეული წარმომადგენლები, ლუზერების ღირსეული წარმომადგენლები და ვერასდროს ვერ ეღირსებია რომ საქართველოს ხელისუფლებაში მოვიდნენ. ორივე ეს პიროვნება არიან კრიმინალები და არიან ნასამართლები საქართველოს სასამართლოების მიერ. ერთის და მეორეც არიან არსებითად მიგმული და აფილირებული ეგრეთ წოდებული სააკაშვილის მიერვე კლონებად წოდებული პირები და პოლიტიკური ფსევდო გაერთიანებები, რომლებიც მოიაზრებიან რა თქმა უნდა ნაციონალურ მოძრაობაში და კოლექტიურ ნაცნობში. მაჩას ეგრძელდება ნიკა მელიას და ნიკა გვარამიას პარტიის პრეზენტაცია ამ წუთებში, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, მაია კოპანიშვილი მიმართავს აქ შეკრებილ ადამიანებს, ეს ყოფილი მოსამართლე, რომელიც ახალ პარტიას შეუერთდეს, თუ ცოტახაში მოვისმენთ რა აქვს სათქმელი მაია კოპანიშვილს. აი უკვე წარადგინა ის ნიკა მელიამ მოსამართლე პოლიტიკაში ცდის საკუთარ ძალებს. თქვენ ახლა ხედავთ, რომ ის უკვე იწყებს მიმართვას
სახშეკრებილების მიმართ მე უნდა გითხრათ აუცილებლად რომ აშემდგომაც გამოსვლები დასრულდება ნიკა მედია და ნიკა გვარამია უპასუხებენ ჟურნალისტების კითხვებს ყველაზე საინტერესო არის ახლა როდის ჩატარდება ყრილობა და როდის გავიგებთ პარტიული თანამდებობები როდის გადანაწილდება ამ კითხვებზე დიდი ალბათობით სულ რამდენიმე წუთში გვპასუხებენ მაშასე ასეთი არის ვითარება შერეტონ მეტეხი პალაში თქვენ ხედავთ ნიკა მელიას და ნიკა გვარამიას გუნდებს და შეიძლება ითქვას რომ ისინი დღიდან ერთ პარტიაში ერთ გუნდად მოიაზრებიან ახალი 2024 წლის არჩევნებისთვის ბრძოლას ერთად იწყებს როგორც თავად თქვენს წინ მომავლისთვის